ჯონ ბევირი მოშიშება ღვთისა თავი 231 არ გიცნობ მერტან სიახლოვეს უფრო მეტად და სიხარულით მივიღებთ თუ ამ ურთიერთობის საწინააღმდეგო მაგალიც განвихილავთ ხოლო და წინამდებარე თავის მთვარი თემა ძნელად ჩასაკლაპიაბი იქნება როგორც არ უნდა იყოს ჩვენი განხილვის პროცესში დანახული ბიბლიური გაფრთხილებები რეალურად მზრუნველი ზეციერი მამისგან სიყვარულისა და დაცვის ნიშნად გამოგზავნილი საჩუქარია. იესოს ნათქვამი სიტყვები წმინდა შიშს ჩასახავს, რომელიც სიცოცხლის წყაროსთან სიახლოვეში ბოლომდე შეგვინახავს. წერილი ნათლად ამბობს, რომ უკანასკნელ ჟამს, ისეთი სახარება იქადაგება და ფართოდ მიიღება, რომელიც იესოს უფლობისგან დაცREL სიყალბეს წარმოადგენს. მარტივად რომ თქვათ მასთან ურთიერთობა შემოთავაზებული აქვს სიტყვის უპირობა მორჩლებისთვის თავის მიზვნის გარეშე ეს წმინდა შიშის ანტითეზა გახლავთ და ფიქტიურ იესოს წარმშობს რომელიც არაფრით განხსოვდება იმისგან ვის მიღებაშიც პავლე ბრალდებდა კორინთელთა ეკლესიას მოციქული ბერძენ მოწმუნეებს დაუპირისპირდა სხვა იესოს ყალზასიარულის გამო და შემდეგ მათი გულის მდგომარეობა განიღილა რამაც წარმოსახვითი მხსნელი შექმნა ის წერს მრავალ ადამიანზე, რომელთაცアドレス შეწოდეს და არმოინანიეს უצმიდურება, სიძვა და გარყვნილება, რასაც შეადიოდნენ. კორინთელთა მიმართ მეორე წერილის მე12 თავის 23-ე მუხლი. ისინი უფალ იესოს აღიარებდნენ, მაგრამ მისი სიტყვის საწინააღმდეგო ცხოვრობდნენ. ეს შეშუათი შემრთხვეა იყო პირველ ეკლესიაში, მაგრამ ძალზე ფართოდ გავრცელდა თანამედროვე ეკლესიებში. სამოხსენებელი სწავლების შედეგები უფალს წოდების დონემდე აკნინებს და ნაკლებად მიეჩნევა პოზიციად, რომელიც მას ადამიანთა ცხოვრებაში უნდა ეწეროს. იესო წინასწარმეტყველებს, ყოლა ვინც მეუბნება უფალო უფალო, როდი შევა 3 მეფოში, არამეთუ ის, ვინც აღასრულებს ჩემი ზეციერი მამის ნებასურვილს. მათეს სახარების მეშვიდე თავის 21 თა მუხლი Ие соци ми адамიანებს ცნობს რომლებიც უფლად მასაღიარებენ არამუჰამედის ჯოზეფス მითის ბუდას ჰარი კრიშნას კონფუციის ან ჩვენი დროის რომელიმე ღვაწლ რო წინასწარმეტყველის თაყვანისმცემლებს ყურადღება მიაქციეთ რომ უფალი გამუდმებით მეორდება მოყანილ მუხლში ისევე მეორებ რომ წმინდა წერილში სიტყვ თან ფრაზის ორჯერ გამოერება შემთხვევით არ გახლავთ ავტორს მისი ხაზგასმას urs თუმცა, აქვს მხოლოდ მისი გამოკვეთა კი არა, ემოციების სიძლიერეც ჩანს. მაგალითად, მეფე დავითის ყურამდე მივიდა ამბავი, რომ იუაბის არმია მისი ძემოკლა. მამის რეაქცია ემოციურად დატვირთული იყო. "სახე დაიფარა მეფემ და ხმამაღლა მოსთქამდა: შვილო აბესალომ, შვილო აბესალომ, შვილო." მეორე 사무엘ის 19 ე თავის მე-4 მუხლი. ეს სულაც არნიშნავს, რომ შილოს სამჯერ გამოიხადა. უბრალოდ, მისი מצוחარება ინტენსიური ემოციური ამოძახილი გამოიხადა, რაც ავტორმა რამდენჯერმე გამეორებით ასახა. ასევე სიტყვა უფალო ამ ადამიანების გაძლიერებულ გრძნობებზეგვლაპარაკება. ისინი არ ამარტო ეთანხმებიან იესო ქრისტეს სწავლებას, რომ ღვთის ძეა, არამედ ამ რწმენაში თავიანთ ემოციებსა და დაშურებასაც دەდებენ. ჩვენ ვლაპარაკობთ ადამიანებზე, რომლებსაც აღაფრთოვანებთ ქრისტიანობა. ალბათ ასეთები რწმენის გაზიარებისას თავიანთ განცდებს აჩვენებენ და შესაძლოა თაყვანისცემის მსახურებაზე კიდევაც ტიროდნენ. ისინი სერიოზულად უყურებენ ქრისტეს საქმეს. უფრო მეტიც, მის მსახურებაში არიან ჩართულნი ხედავ რომ ათასობით ადამიანი მეტყვის უკანასკნელი სამჟავროს დღეს უფალო უფალო განაშენის სახelit არწინას წარმოდყველებდით განაშენის სახelit არდევნიდით эшმაკებს და განაშენის სახelit არ წარმართავდით სუპერ სულიერ პროექტებს რომლებზეც ყველა ლაპარაკობდა მათეს сахарების მეშვიდე თავის 22 მუხლი The message თარგმანი შეგნებულად გამოვიყენეთ message ვერსია იმაზრის ხაზგასასმელად რომ ეს ხალხი კუთხეში მდგომი რიგითი დამკურებლები არ არიან. ისინი უშუალოდ მონაწილეობენ მსახურებაში ან ფინანსურად მხარს უჭერენ თავიანთ ეკლესიებს. ისინი გაბედულად ლაპარაკობენ წმენაზე. განა შენის სახელი წარწინა სტარმეტყოლებდით? არცებით ეს ადამიანები ხალხის ცხოვრების გაუმჯობესების საკნაში არიან ჩართულნი. იბლიზ ზემო მოყვანილი პარაფრაზირებული ვერსია მათი რაოდენობის ახსაწერად იყენებს ასეთებს თუმცა სხვა თარგმანთა უმეტესობაში გამოყენებულია ბევრი ეს გახლავთ ბერძნული სიტყვა პოლოს და ნიშნავს რაოდენობრივად და მოცულობით დიდ ის ხშირად შეხვდებათ უმრავლესობის მნიშვნელობით ნებისმიერ შემთხვევაში იესო ხალხის პატარა ჯგუფზე არ ლაპარაკობს არამედ დიდ რაოდენობას მიმართავს რომელსაც მისი სახარების წამს İsinimäs upalsozodoben, emociur chartulobas gamohatalen, mis sitquas akhmovaneben da aktiur kristianul chkhovebas etzevian. Mat namdulat miwichnevdit namdul kristianebat. Mash rashimdgomareobs gamqopi faktori, rit ganchkhovdebian isini cheshmariti morzmunebisagan. Ieso gveubneba. Mashin meganvutskhadep mat. Arasodes misvni khart tken, ganshordit mokmedno urjluebisa. მატეს სახარების მეშვიდე თავის 23-ე მუხლი. საკვანძო განცხადება გახლავთ მოკმედნო ურჯულოებისა. კიდევ ვიმეორებ რომ ურჯლოქმედება ღვთის სიტყვის ავტორიტეტს არადაგდებს. ეს მამაკაცები და ქალები გარკვეული პერიოდლობით კი არ борძიკობდნენ, არამედ საკუთარი სარგებლობისთვის ღვთის სიტყვის უგულებელყოფა, უარყოფა და დაუმორჩილებლობა ჩვევაში გადაეზარდათ. მათ წმინდა შიში აკლდათ. საინტერესოა იესოს ნათქვამი: "არასოდეს მიცნიხართ" როგორც ძინა თავში თქვით სიტყვა ცნობა, ცოდნა, გახლავთ ბერზнули გინოსკო, რომელიც იგივეა რაც ებრაული იადა. პიროვნების ძალზე ახლოს ცნობა. მათ arasodes კონიატ ახლო ურთიერთობა იესოსთან იმის მიუხედავად რომ ბატონსა და უფალს ეცხდნენ. მათთვის ეს მხოლოდ წოდება იყო, რადგან მის მცნებებს არემორჩილებოდნენ. იოანე წერს: "იმით გავიგებთ რომ შევიცანით ანუ გინოსკო იგი რომ ვიცავთ მის მცნებებს ვინც ამბობს შევიცანიო და აკად ციტყვა გინოსკო ვინც ამბობს შევიცანიო იგი მაგრამ მის მცნებებს არიცავს ჭרוა და ჭეშმარიტება არ არის მასში ივანეს პირველი წერილის მეორე თავის მე3-ე მე4-ე მუხლები ეს სრულყოფილად შეიძლებაობა იესოს ქადაგების ფონს მათი ნაკოფითი ცნوبت მათ მათეს სახარების მეშვიდე თავის მე20-ე მუხლი ნაყოფები არ გახლავთ ქრისტიანული მსახურება, ხადაგების წარმოთქმა ან ეკლესიის შეკრებებზე დასწრება, რადგან განდგომილებსაც აქვთ ესთვისებები. ნება მომეცით სათქმელი ასე ჩამოვაყალიბო. ნამდვილ მორწმუნეში ამთვისებებს ადვილად იპოვთ. ფაქტობრივად შეუძლებელია მათ გარშე ჭეშმარიტ მორწმunate წოდებოდეთ. თუმცა მხოლოდ ეს არ არის საკმარისი ღვთის ნამდვილი შილობისათვის. გადამწყვეტი ფაქტორია ემორჩილებიან თუ არა ისინი ღვთის სიტყვას. განხელულ საკითხზე მსჯელობა იესოს მთაზე გადაგების დასკვნითია იგი ამ საोच्चარი სიტყვების შეჯამების სახით ასკვნის ამიტომ ყველა ვინც ისმენს ჩემს სიტყვებს და აღასრულებს მათ იმკეთილგონიერ კაცს გავს რომელმაც სახლი კლდეზე აშენა და მოვიდა წვიმა, გადმოსკდნენ დინარები, ამოვარდნენ ხარები, ეკვეთნენ იმ სახლს ის კი არ დაეცა, რადგან კლდეზე იყო დაფუძნებული ხოლო ყოველი ვინც ისმენს ჩემს სიტყვებს და არ აღასრულებს მათ კავს უგუნურ კაცს რომელმაც ქუშაზე აშენა სახლი და მოვიდა წვიმა, გადმოსკდნენ დინარეები, ამოვარდნენ ხარები, ეკვეთნენ იმ სახლს და დაეცა იგი და ფრიად დიდი იყო მისი დაცემა. ათეს сахарების მეშვიდე თავის 24-27 მუხლები. თუ ამორჯგubs გამოიკვლევთ, ert ubralo ganzkhovabas da inakhavt. იგი ამბობს რომ ადამიანთა ორივე ჯგუფი ისმენს მის სიტყვებს, მაგრამ პირველი ასრულებს ხოლო მეორე არ ასრულებს. ასევე შეიძლება ვთქვათ, რომ პირველი ჯგუფი ღვთის სიტყვაზე თრთის, ღვთის შეში აქვს. ხოლო მეორე ღვთის სიტყვაზე არ თრთის, ღვთის შეში არ აქვს. იესო ხადათ მიანიშნებს, რომ ორივე ჯგუფი გარეგნულად ერთმანეთის მსგავსია. საფუძველ მოკლებული ჯგუფის წარმოამდგენლებს ქრისტიანული დოქტრინების ჯერად ხორვალე გულით უწოდებენ იესოს უფალს და მათი აქტიური ქრისტიანული საქმიანობა ცხადყოფს, თუ როგორ აღშენებენ თავიანთ ცხოვებას, თავიანთ სახლს. არის საფუძვლის მქონე ჯგუფში შემავალ ადამიანებსაც, იგივე თვისებები ახასიათებთ, გარდა იმ განსხვავებისა, რომ უფლის სიტყვის ისე ემორჩილებიან, თითქოს მათი საკუთარი ნება ყოფილი იყოს. ორივე ჯგუფის სახელები ერთი და იგივე მასალისგან, იგივე მოზღურებისგან შედგება. ისინი ერთმანეთს გვანან თაყვანისცემასა და მსახურების დროს. განსხვავება მხოლოდ საფუძვლის კონაშია, რაც უხილავია. ერთ ჯგუფს ღმერთთან ახლო ურთიერთობა აქვს, ხოლო მეორეს არა. უფალთა ნახლო მოციარეओंის სახתქმა მათთვის არის, ვინც წმინდა მოშიშები დადის. помnextDoubleо рандомнйме тавши индидэбул привилегиас даминахав, ромлес мисагэба датзе ме та тквен могуцуес